patru, am mesec, șem ce am dat, caganat gure, lazis cu ce s-a dat, dar din cu ce s-a dat. Cu ce, lui s-a dat. A, care e tavare, este Rudopsis, majoritarul ba? Magram. Repițar, în tavare, rom, calbatonul Rudopsis, tapire barom, salatul ba, ia gari kneba. Ha să iem, nazilips. Pres zugdici, așcara naționali, sunt de repis ca acti ureba. Sandra Rulovsis, majoritar candidata დასახელებამ კორცხელში, მათ გამარჯვების იმედი ჩაუსახა. Თუმცა ნიშანდობლივია, რომ Sandra Rulovsis ცინიკური დაპირება, რომ აწი ძალადობა აღარ იქნება, ზონდერმა, ზონდერი ხასაიას მოქმედებამ ამას ყველანაირი საფუძველი გამოაცხადა. Ეხლა მინდა მიუმართო ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას. Თქვენ სიამის ტყუპებივით დაემსგავსეთ ერთმანეთს. Კორცხელის ცნობილი ინციდენტი ამისი დასტურია. Მე ყოველთვის წინააღმდეგი ვიყავი ძალადობის და ვიქნები ძალადობის წინააღმდეგი. Საქართველოში ძალადობა ვერ გამარჯვებს და ბოლოს მიმართავ ხელისუფლებას გუბერნატორ შონიას მიმართავ სამხარეოს უფროს ზესაშვილს და სამმართველოს უფროს ხარებავას თუ კიდევ ერთხელ გამეორდა ხასაიას აგრესია და ძალადობა ჩემსა და ჩემი მეგობრების მიმართ მე თქვენ გაკისრებთ პირდაპირ პასუხისგებლობას ბატონებო